Ara aneksijas Rusetis mier sakartvelos territorijas aneksija gaprotestes Niujorkshi, Niujorksa da Niujersheshi mtsxovrebma kartvelebma aktsia Manhattanze gaeroshi Rusetis tsarmadgenlobis shenobastan gamartes. Momitingebma ramdenjerme transparentebit gaiares Rusetis diplomatiuri misiis tsin da khma magali shezakhilebit itkhovden Rusetis sheeregebul zalebs da etovebinat sakartvelos territoria. Ismoda Putinis satsinaagmdego shezakhilebits. Aktsiashi kartvelebtan ertad munatsileobden Ukrainis, Belorusis, Polnetisa da Cherkezuli diasporis tsarmadgenlebits. Demonstrațiit și crebile mat, pili și tutmet noiverss gamartul acția solidarba gamă uțihates. Teri dreți me ar mișuep sahși, cem șobliuri abhazeci. Teri Miclavs nate să avem. Imitorom cenuart imitor oisiniarian cartuelevi, dar cenuart cartuelevi. Amitom, sa cartulos drevadel tarobas, mindea șevah senorom, tertan ceahutebis. Politicam, საქართველოს ცუდის გარდა არაფერი მოუტანა. საქართველოზე არ ვაჭრობენ, სამშობლოზე არ ვაჭრობენ, სამშობლოს მანდარინებზე და მწვანელებზე არ ცვლიან, სამშობლოსთვის იბრძვიან, სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის იბრძვიან. სამწუხაროა, რომ იმ ძირითადი რადარებიდან, რომელსაც ჰქვია საერთაშორისო პოლიტიკური რადარები და აი ამ ორ დიდ ქალაქში, ვაშინგტონსა და ნიუ-იორკში არის განთავსებული საქართველოს მთავრობა საერთოდ გაქრა. Gakra, titkos da საქართველოს problemebi საერთოდ აღარ გააჩნია, მაგრამ მე ბედნიერი ვარ, რომ ქართველი ერი არ დაუშვებს აი ამას, არ დაუშვებს იმას, რომ საქართველო მარტო დარჩეს თავის პრობლემებთან ერთად და დღეს რუსეთი მე მაგონებს ავადმყოფ ადამიანს, რომელიც სასიკვდილო და განწირული და ის რაც შეიძლება მეტი ადამიანის დაღუპვით არის დაინტერესებული. აქ მოვედით ქართველების მხარდასაჭერად, რომლებიც რუსეთის მიერ აფხაზეთის ანექსიას ეწინააღმდეგებიან. ჩვენ ჩერქეზები, როგორც კავკასიელები, ყველა კავკასიელი ხალხის ეროვნულ ინტეგრაციას ვემხრობით. კავკასიელი ხალხები საუკუნეების განმავლობაში მშვიდობიანად ცხოვრობდნენ, ვიდრე ბოროტი ძალა მოვიდოდა ჩრდილოეთიდან, რომელიც უხეშად ჩაერია კავკასიის საქმეებში, რასაც კონფლიქტები მოჰყვა. ჩვენ მტკიცედ ვეწინააღმდეგებით რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ანექსიას. Აფხაზეთი და ოსეთი საქართველოა, არა ანექსიას, არა პუტინის პოლიტიკას. სამში ნარსის ტრანსპარანტები ეჭირათ ხელში პოლონეთში, საბერძნეთსა და გერმანიაში მცხოვრებ ქართველებსაც. Акция Мюнхенში ქალაქის ცენტრში მოეწყო, დემონსტრანტებმა კრემლის მიერ საქართველოს ტერიტორიის ანექსია გააპროტესტეს. Ანალოგიური აქცია გამართა ათენშიც, მოსკოვის პოლიტიკის მოწინააღმდეგეები რუსეთის საელჩოსთან შეიკრიბნენ. Რუსეთის დიპლომატიურ მისიასთან გამართეს აქცია ქართველებმა ვარშავაშიც. ქართველებთან ერთად დემონსტრაციაზე იმყოფებოდნენ სხვადასხვა ეროვნების მოქალაქეებიც, მათ შორის უკრაინელები, ვისთვისაც კრემლის პოლიტიკა მიუღებელია. დემონსტრაციაზე შესრულდა საქართველოსა და უკრაინის ეროვნული ჰიმნი. Ჩვენ შევიკრიბეთ მიუნხენში კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ ერთად კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია, რომ არასოდეს შევეგუებით რუსეთის მიერ აფხაზეთის და ცხინვალის ანექსიას და ზოგადად მის აგრესიულ პოლიტიკას. ღმად ვართ დარწმუნებული იმაში, რომ კაპიტულანტური და მტრისადმი მამებლური დამოკიდებულება საქართველოში ვერასოდეს გაიმარჯვებს. ჩვენ ქართველი ემიგრანტები ვერცდებით საქართველოში მიმდინარე აქციას. ეს არის თვითეული ქართველის ვალი, არამარტო სამშობლოს, არამედ იმ ათასობით დაღუპულ გმირთა სულების წინაშე. Და კიდევ ერთხელ გვინდა მოუწოდოთ და შევაგნებინოთ ჩვენს ხელისუფლებას, ნუ უწყობს ხელს რუსეთის იმპერიას იმ ბარბაროსული გეგმების განხორციელებაში, რასაც საქართველოს მიწიდან აღგვაქვია. ჩვენ უკრაინელები ვართ და საქართველოს მხარდასაჭერად მოვედით. თელმა მსოფლიო მიწის რა ხდება ახლა უკრაინაში, დონბაში. ყველა მიწის, როგორ მიიტაცა რუსეთმა ყირიმი. ჩვენ გვინდა მხარდაჭერა გამოუცხადოთ ჩვენს ქართველ მეგობრებს და პროტესტი გამოვხატოთ რუსეთის წინააღმდეგ, მის მიერ საქართველოსა და უკრაინის ტერიტორიების ოკუპაციის გამო. 15 ნოემბრის აქცია უცხოური მედიის ყურადღების ცენტრში მოექცა. ტელეკომპანია BBC-მ თბილისში გამართულ დემონსტრაციას ვრცელი სიუჟეტი მიუძღვნა, სადაც ჟურნალისტი ყვება, რომ რუსეთის პოლიტიკის წინააღმდეგ თბილისის ცენტრში 10,000-ობით ადამიანი გამოვიდა. მისი თქმით, ხალხი რუსეთსა და საქართველოს სეპარატისტულ რეგიონს აფხაზეთ შორის იმ შეთანხმების გაფორმებას აპროტესტებდა, რომელიც აფხაზეთსა და რუსეთის გაერთიანებული შეიარაღებული ძალების შექმნას გულისხმობს. BBC ხაზს უსვამს, რომ რუსეთის მიერ ყირიმის ანექსიის შემდეგ საქართველოში შეშფოთება მიმატა, რომ ეს შეთანხმება მოსკოვის კიდევ
კიდევ ერთი ნაბიჯია შავი ზღვის პირეთის კიდევ ერთი რეგიონის დაპყრობისკენ და რომ ოპოზიცია მთავრობას უმოქმედობაში ადანაშაულებს. დღეს მთელი მსოფლიო უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიის მოწმეა. რუსეთი აპირებს საბოლოოდ მოახდინოს სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ანექსირება, ეგრეთ წოდებული ინტეგრაციისა და თანამშრომლობის შესახებ შეთანხმების გაფორმებით, მაგრამ მთელი მსოფლიო ჩუმად არის, რადგან ჩუმად არის საქართველოს მთავრობა. 30000-ზე მეტი ოპოზიციის მხარდამჭერი გამოვიდა თბილისში მთავრობის წინააღმდეგ. ამ სათაურით სტატია სააგენტო ფრანს პრესი აქვეყნებს. სააგენტოს პუბლიკაციაში აღნიშნულია, რომ აქციის მონაწილეები აპროტესტებენ საქართველოს მთავრობის პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში და კრემლის მიერ სეპარატისტული აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეგიონების მხარდაჭერას. სტატიაში აღნიშნულია, რომ დემონსტრანტებს საქართველოს დროშასთან ერთად უკრაინული დროშებიც ჰქონდათ გაშლილი. აქციის მონაწილეებს ვიდეო ხიდის საშუალებით მიხელ სააკაშვილმა კიევიდან მიმართა. ხალხი მის სახელს სკანდირებდა, ნათქვამია ფრანს პრესის სტატიაში. ამერიკის შეერთებული შტატები ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც ეწინააღმდეგებოდა რუსეთის აგრესიას უკრაინის მიმართ, რომელიც საფრთხეს წარმოადგენდა მთელი მსოფლიოსთვის. ამ შესახებ ამერიკის პრეზიდენტმა დიდი ოცეულის სამიძე განაცხადა. ბარაკ ობამას თქმით, ეს ყველაფერი მალაიზიური თვითმფრინავის საზარელმა ჩამოგდებამაც დაადასტურა. გერმანიის კანცლერმა კი განაცხადა, რომ უკრაინის კრიზისის გამო ევროკავშირი რუსი პიროვნებებისადმი დამატებითი ფინანსური სანქციების დაწესებას განიხილავდა. მან დასძინა, რომ ამ პიროვნებების სიის შედგენაზე მსჯელობენ, რადგან ახლანდელი ვითარება დამაკმაყოფილებელი კვლავ არ არის.